Մոգեսալմեբիտ վակտալեպտ վեբինարեպ, սամոգալոգո գանետլեպաշի, մեր որ կանցամետրավայլի դը դխեսը ծրատքվանունդակ իտը վերտխել չէ վեց տապիտրով մի վու ախլով դետ էրթյանի էրոնու կամուծտեպս դա դապորոտք իտը վերթի սակ իտխի ռոմոլից մոգոտխավ է պա, ռոմոլից ծոտնեց մոգոտխավ է պա, չվային գամուցտաս է, սամոգալքը գանետլեպ էշ։ Թումց ասանը վեբինարս դավից խեպ, մեր ալցպտ նշեկաղ սենոտրոմ, դկան շեկից լետ գամ Մաշ տավից խոտ չվանի տղավանտելի, վեբինարի չվան տղես վիսա ուպրեպց ադամենիս ուպլեպեպս է, այս արիս թավարի սակ իտխես որոմ տկատ, ռիշը սախեպած մինդա շջելոպատ կենտաներթատ, դա ռատքմալդա ադամենիս ուպլեպեպ Իրոլ ռիկշի կանդիխիլա սակ իտխեպս դարա թեմպ շեղ է խեպիմ է դղես վեբինարիս պարգլեպշի, այս արիս ադամենիս ուպլեպեպիս է տավիս ուպլեպեպիս սապուծլեպի, ադամենիս ուպլեպեպիս կանդվիթարեպիս ծիրիթատի ստորյուլ սախես չույն ամդե ադամենիս ուպլեպեպի, մրատքոն դավիսա ուպրապտ սոգտատ ուպլեպեպիս է թավիս ուպլեպեպիս արս է, դը բոլոս շատքմոնդը շավախապիտ միս կլասիպիկացիաս, ոտսխոգ արի արսապով, սամիտոմ դետ ալուրադ մինդարում կանդվիխիլո ես թեմա։ Հաչ է խեպա ադամենիս ուպլեպապիս, դավիս ուպլեպապիս, դացույս մեկանիզմեպս, շեսաբամիսատ գույցավս ես էրում տկատ, իցավս չույանս ուպլեպեպս է թավիս ուպլեպեպս, դացույս մեկանիսմեպս է, ոկրայն դում ես ավոպարի մեկնեպա շեմ տեկվեպի նարս է, դղես կանուխելով դուշոլոդ գավեցնոպիտ ադամենիս Մաշ դավից խոտ, իրոլ ռիկշի ունդ ավիս ավրը ձոգադատ գավեցնոտ տուրարիս ադամենի սուպլեպեպի, դա թավիս սուպլեպեպի, դա սայդան մոդիս, հասապուծոյելի գաչնի է մատ, ատման դա ուղսովարի դրոյիտան, մաշիրոտ դարարսապով դա սամարթալի, ադամենը բերտմայնտան շիտոբյանի թանեցխորապիս, միսաղծ այվատ սխատասխոյաս էսեպս դա կանոնեպս էմորջիլ է բոտնեն, սխոսխոց էսեպս է թանխմդ է բոտնեն, իցնոմդնեն ամծ էսեպս, ռոմովից խշիրատ դաց էրի լիսկի արիղո, դա սախովոլթո ուսապրտխոյպիս դա կետլտխեովիս ուսրունոլ սախովհատ մատ դացված ստիլ Da ուպլեպեպիս դացույս մոտիվիտ իղա նակարնախավիտ ամծ էսապիս դացուատ հավենտի սախելիտ խելիս ուպլեպաս անդես։ Սոգադը դադամիանիս ուպլեպեպ պիս սիտկու ադամենիս ուպլեպեպիրով կանմարդոտ, հարերթի կանմարդ էբա արձեպովս, թումցա մետնակ լեպատ խվելո մատկանի աղիարեպցրով ուպլեպա ադամենիս շեսաց լեպլոբա, թավիսի շեխետուլապիսատա կանոնի շեսաբամի� ադամիաս ակս ակութրապիս ուպլեպա, խոմ ես արիս էրտերթի ուպլեպա, ես նիշնոսրով մաս ակս շեսած լեպլոպա, շեի ձինոս, գաս խիսոս, այն մեմ կուտրավովիտ միղոս, այսա թույս կոնեպա, ադամիաս ակս մասավերծմենիս թավիս ուպ Ակսարը բլոբիս շեցուլիս, շեսաց լաբլոբա, ակուստա ասէ շեմ տաք, խոս ասվա ուպլաբեպի ակուս ադամիաս, ադամայիս ուպլաբեպի պիս զոգադիտ էրմինի է զոգադատ ես, էրմինի, դա միսքոշ ուպիրատասատ իսետիք մետաբիս
ეს როგორ თავისუფლება მოიაზრება, რომლის დაცვაზეც პასუხისგებლობა აკისრია სახელმწიფოს. მაგალითად, სიცოცხლის უფლება სახელმწიფოსგან მოითხოვს ისეთი სისტემის შექმნას, რომელიც ერთი მხრივ დაიცავს ადამიანის სიცოცხლეს და მეორე მხრივ მისი დარღვევის შემთხვევაში უზრუნველყოფს ეფექტურ გამოძიებას და დამნაშავის დასჯას. შესაბამისად, ადამიანის უფლებების სფერო, ეგრეთ წოდებული ვერტიკალური მოქმედებების სფეროა, სადაც მხარეებს სახელმწიფო და ადამიანი წარმოადგენენ. აქვე უნდა შევეხო აუცილებლად ადამიანის უფლებების წყაროს. ადამიანის უფლებების საყოველთაო აღიარება კაცობრიობის ისტორიის ერთ-ერთი ყველაზე, ასე ვთქვათ, მნიშვნელოვანი ნაბიჯია და წარმოადგენს თავისუფლების, სამართლიანობის და საყოველთაო მშვიდობის საფუძველს. ადამიანის უფლებების ცნება დიდი ხანი ბუნდოვანი იყო. ისტორიულად ეს ცნება მოიცავს იმ ბუნებრივ თანდაყოლილ უფლებებს, რომლებიც გამომდინარეობს ადამიანის პიროვნების თანდაყოლილი ღირსებიდან. შესაბამისად, მათი წყარო არ არის კონკრეტული ადამიანი ან ასე ვთქვათ ადამიანების ჯგუფი. ძველი ადამიანისთვის უფლებების წყარო იყო ზებუნებრივი, ანუ უფლებები და თავისუფლებები ღმერთის ან ღმერთების მიერ იყო მინიჭებული კაცობრიობისთვის. მაგალითად, აქ უნდა მოვყვანო ძველი საბერძნეთი. ძველი ბერძნული მითოლოგიის პერსონაჟი ქალი ანტიგონე, მეფე ოიდიპოსისა და იოკასტეს ქალიშვილი, თავის ბიძას კრეონს დაუპირისპირდა, ეს ლეგენდის თანახმად, რომელმაც პოლიტიკური მოსაზრებით აკრძალა ანტიგონეს მკვდარი ძმის დამარხვა. ამ შემთხვევაში საქმე გვაქვს ადამიანის მიერ დაწესებულ აკრძალვასთან. ანტიგონემ საკუთარი სიცოცხლის ფასად დაიცვა ძმის დამარხვის უფლება, რომელიც დაუწერელი და მარადიული. მოგვიანებით, ასე ვთქვათ, ძველმა ბერძნებმა, ფილოსოფოსებმა, პლატონმა და არისტოტელემ ადამიანის უფლებების წყაროდ ადამიანის ცნობიერება დაასახელეს და მათი განმარტებით უფლებები მომდინარეობს იმ ბუნებრივი კანონებიდან, რომელთა დაცვისკენაც ადამიანს თავისი ცნობიერებიდან გამომდინარე ბუნებრივი მისწრაფება აქვს. უფლებების თანდაყოლილი და მარადიული ხასიათი თითქოს იმის გარანტი უნდა ყოფილიყო, რომ ისინი თანაბრად მენიჭებოდა აბსოლუტურად ყველა ადამიანს. განურჩევლად მისი წარმომავლობის თუ სოციალური სტატუსისა, მიუხედავად ამისა, კაცობრიობის განვითარების სხვადასხვა ეტაპზე, სხვადასხვა დროს, საზოგადოების სოციალური კლასიფიკაციიდან გამომდინარე მოხდა უფლებების არათანაბარი გადანაწილებაც. აქედან გამომდინარე დამგვარად ძველ საბერძნეთში, რომელიც დემოკრატიის აკუნად განიხილება და დემოკრატიის აკუნად არის მიჩნეული, უცხოელები, ასევე ქალები პრაქტიკულად უუფლებოები იყვნენ და ზოგადად მონათმფლობელურ თუ ფეოდალურ საზოგადოებებში მხოლოდ დიდ გვაროვნებს და მაღალი სოციალური სტატუსის მქონე ადამიანებს ჰქონდათ უფლებები. დანარჩენ ების კეთილდღეობა და ზოგჯერ სიცოცხლეც კი მათ ის თქვა კეთილნებაზე იყო დამოკიდებული. აი სწორედ ამგვარმა შეზღუდვებმა, რაც უფლებების ბუნებრივი და თანდაყოლილი ხასიათიდან გამომდინარე უსამართლობად აღიქმებოდა, განაპირობა ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დეკლარირება. ამ დეკლარირების თვალსაჩინო წერილობითი ფორმით ჩამოყალიბების, ანუ ამას ნიშნავს დეკლარირება, საჭიროება, დააყენა დეკლარირების საჭიროება. ადამიანის უფლებების წერილობით დოკუმენტებში ჩამოყალიბებას, რა თქმა უნდა, ორი ძირითადი მიზანი ჰქონდა და აქვს. პირველი ეს არის ის, რომ ადამიანებს გააცნოს საკუთარი უფლებები და მეორე მიზანი ეს არის ის, რომ დაეხმაროს მათ ამ უფლებებით სარგებლობაში. აღნიშნული ძალიან კარგად არის გადმოცემული ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის 2008 წლის გამოცემის წინასიტყვაობაში, რომლის ავტორიც არის გაეროს იმჟამინდელი გენერალური მდივანი პან კი მუნი, და მე მინდა რომ ეს შესავალი წინასიტყვაობა გავაჟღერო ამ დეკლარაციის, ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაციის. ჩვენი ვალია უზრუნველყოთ ამ უფლებათა რეალიზაცია
ყოველდღიურ ცხოვრებაში და დავრწმუნდეთ, რომ მათ შესახებ ცოდნა, მათი გაგება და გამოყენება ხელმისაწვდომია ყველგან და ყველასათვის. ხშირ შემთხვევაში დეკლარაციის არსებობის შესახებ ინფორმირებულობა უფრო მნიშვნელოვანია იმათთვის, ვისი უფლებებიც მწვავედ ილახება. მათ უნდა იცოდნენ, რომ არსებობს ეს დოკუმენტი და რომ ის არსებობს მათთვის. აი ამ სიტყვებით იწყება სწორედ 2008 წელს გამოცემული ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია. ადამიანის უფლებების წარმოშობას, რა თქმა უნდა, საფუძვლად უდევს კონსტიტუციური ღირებულება, ადამიანი, ისე რომ ვთქვათ. ადამიანთა არსებობა ეფუძნება ისეთ მნიშვნელოვან უფლებებს, როგორებიც არის ღირსება, თანასწორობა, და თავისუფლება. შევეხები, რა თქმა უნდა, თითოეულ მათგანს. ღირსება, ეს არის უნიკალური ცნება, სახელმწიფოზე, ეროვნებასა და აბსოლუტურად ნებისმიერ იდეოლოგიაზე მაღლა დგას. ღირსება არის ყველა უფლებისა და თავისუფლების წყარო. ადამიანის ღირსება, მისი განუყოფელი და თანდაყოლილი, ესე რომ ვთქვათ, თვისება. ერთი მხრივ ადამიანის ღირსება, მისი ერთგვარი თვითშეფასება, მისი დამოკიდებულება საკუთარი პიროვნებისადმი, ღირსების ცნებასთან დაკავშირებულია პატივის ცნებაც ასევე. პატივი შეიძლება განმარტოთ როგორც კონკრეტული ადამიანის საზოგადოების მიერ შეფასება, რაც ემყარება ამ ადამიანის დამსახურებას სხვათა წინაშე, მის ბუნებას, მის პიროვნულ თვისებებს და აქედან მოდის სიტყვა პატივის ცნებაც. პატივის მსგავსი ცნება ადამიანის რეპუტაციაც, ესეც უნდა ვახსენოთ, ეს ის შეხედულებათა ერთობლიობაა, რაც ადამიანის შესახებ გაჩნია საზოგადოებას, ისე რომ ვთქვათ. რაც შეეხება თანასწორობას, ეს არის ადამიანის მდგომარეობა, რომელიც ადამიანს უყალიბებს შეგრძნებას, რომ მასაც სხვებივით აქვს უფლებები და ისიც თავისი სამართლებრივი სტატუსით უთანაბრდება სხვა პირებს. თანასწორობით ადამიანი თვლის, რომ ის არ აღემატება სხვა ადამიანებს და არც გააჩნია ამის სურვილი. ნებისმიერ საზოგადოებაში სრული თანასწორობის მიღწევა აბსოლუტურად დიდ პრობლემას წარმოადგენს. ადამიანები განსხვავდებიან ერთმანეთისაგან, არიან ინდივიდუალურები. თანასწორობა ადამიანის ერთმანეთისაგან გარჩევას კრძალავს და ყველა ადამიანი უნდა ფლობდეს ყველა უფლებას და თავისუფლებას. თუმცა თანასწორობა არ უნდა გავიკოთ ისე, თითქოს ზოგადად დაუშვებელი ადამიანთა შორის განსხვავების არსებობა, მაგრამ ამ შემთხვევაში მნიშვნელოვანია, რომ განსხვავება იყოს აბსოლუტურად დასაბუთებული და თუ და ყველა განსხვავებულ ადამიანს ჰქონდეს თანაბარი პირობები სარგებლობის უფლება. ადამიანის უფლებათა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საფუძველი არის თავისუფლება. თავისუფლება არის ადამიანის შესაძლებლობა. გააკეთოს არჩევანი, იმოქმედოს თავისი სურვილი სამეპოლგვარი შეზღუდვის გარეშე, ნუ გარდა იმ შეზღუდვებისა, რომელსაც საწესებს კანონი, ხომ? თავისუფლება პირველ რიგში ასოცირდება ადამიანის ხელშეუხებლობის უფლებასთან. ხელშეუხებლობის უფლება, ეს არის კონსტიტუციური უფლება, რომელიც კრძალავს ადამიანის ცხოვრების ჩარევას. და ეს იყო ძირითადი, ეს თქვა, საფუძვლები ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების. რაც შეეხება მეორე განსახილველ საკითხს, ეს არის ადამიანის უფლებების განვითარების ძირითადი ისტორიული ეტაპები და აქ მინდა განვიხილო ის ძირითადი, ისე რომ ვთქვა, დოკუმენტები და ნაბიჯები, თუ რა გაიარა ადამიანის უფლებებმა დღევანდელ, რომ მოიხსენეთ დღევანდელი სახით. ადამიანის უფლებების ჩამონათვალმა თანამედროვე სახით ჩამოყალიბებამდე, რა თქმა უნდა, გაიარა დიდი გზა. ადამიანის უფლებათა პირველ დეკლარაცია და სპარსეთის სამეფოს დამაარსებლის კიროს მეორე დიდის მიერ ჩვენს წელთაღრიცხვამდე 529 წელს გამოცემული თიხის ცილინდრზე ამოტვიფრული დეკლარაცია მიიჩნევა. ერთ-ერთი პირველი, რომლითაც კიროს დიდმა ბოლო მოუღო მონობას და დიქტატურას. ნუ კიროს დიდის დეკლარაცია ადამიანის უფლებათა პირველი დეკლარაციის
სტატუსი 1971 წელს გაეროს ყველა ოფიციალურ ენაზე თარგმნეს, რაც საკურველია თავისი არსით ეს დოკუმენტი შორს არის აბსოლუტურად ადამიანის უფლებათა დეკლარაციის თანამედროვე გაგებისგან, ვინაიდან წარმოადგენს მონარქის კეთილი ნების გამოხატულებას საკუთარი აბსოლუტური უფლებების შეზღუდვისა და ქვეშევრდომზე ზრუნვის თვალსაზრისით. ადამიანის უფლებების ისტორიისათვის მნიშვნელოვანი რამდენიმე დოკუმენტის სამშობლო მიჩნეულია ინგლისის სამეფო. მათ მიზანს აბსოლუტური მონარქიის შეზღუდვა და პარლამენტარიზმის გაძლიერება წარმოადგენდა და აქ უნდა ვახსენოთ და დავასახელოთ 1215 წლის ცნობილი დოკუმენტი მაგნა ქარტა, მეორე უმნიშვნელოვანესი დოკუმენტი 1679 წელს მიიღო ინგლისის პარლამენტმა და მას ეწოდება ჰაბეას კორპუს აქტი. აღნიშნული ტექსტით სავალდებულო გახდა პირის დაკავების ან დაპატიმრების კანონიერების საკითხის განხილვა სასამართლოს მიერ. ჰაბეას კორპუს აქტის მიღებიდან ზუსტად 10 წელიწადში 1699 წელს ინგლისის პარლამენტმა დაამტკიცა უფლებათა ბილი, რომელიც ძირთად აბსოლუტური მონარქიის პირობებში პარლამენტის როლის გაძლიერებას ემსახურებოდა. რაც შეეხება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია, რომელიც კონგრესმა 1776 წლის 4 ივლისს მიიღო, ასევე აღიარებულია როგორც ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა ერთ-ერთი ფუძემდებური დოკუმენტი და სწორედ დამოუკიდებლობის დეკლარაციიდან მაქვს მოტანილი პატარა მონარიდი, რომელიც მინდა რომ აუცილებლად გავაჟღერო. ჩვენთვის თავისთავად ცხადია ის ჭეშმარიტება, რომ ადამიანები შექმნილნი არიან როგორც თანასწორი არსებანი, რომ მათ შემოქმედმა მიენიჭა გარკვეული ხელშეუვალი უფლებები, როგორებიცაა სიცოცხლე, თავისუფლება და ბედნიერებისგან ლტოლვა, რომ ამ უფლებათა განსამტკიცებლად იქმნებიან მთავრობები, რომლებიც თავიანთ კანონიერ ძალაუფლებას იღებენ იმათი თანხმობით, ვისაც ისინი განაგებენ, რომ თუ განგებლობის რაიმე ფორმა ოდესმე ამ მიზნის შემოახავი გახდება, ხალხს ენიჭება უფლება შეცვალოს ან გააუქმოს იგი და შექმნას ახალი მთავრობა. ეს სიტყვები, რომელსაც 1776 წლის დამოუკიდებლობის დეკლარაციის შესავალში ვკითხულობთ, ერთი მხრივ კარგად აღწერს ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების არს, ხოლო მეორე მხრივ დემოკრატიული სახელმწიფო მოწყობის, ესე ვთქვათ, ანბანს წარმოადგენს. ადამიანის ძირითადი უფლებები, ასე მოკლედ შევაჯამებ ახლა და მე გადავალ უკვე კლასიფიკაციაზე, მოკლედ შევაჯამებ ისტორიულ ეტაპებს. ადამიანის ძირითადი უფლება პირველად, ესე იგი, როგორც ვთქვა, ინგლისში 1215 წლის 15 ივნისს ცნობილ დოკუმენტში მაგნა ქარტაში ჩამოყალიბდა, თუმცა ეს დოკუმენტი ძირითადად წარმოადგენდა დიდგვაროვანთა ფენის მიერ მეფის ხელისუფლებისაგან მიღებულ დოკუმენტს. ამ დოკუმენტში განისაზღვრა კანონის გარეშე ადამიანის დაპატიმრების აკრძალვა. ისტორიულ ეტაპზე ადამიანის უფლებები ყოველთვის ხელისუფლების წინააღმდეგ წარმოებული რევოლუციური ბრძოლების დროს წარმოიშობოდა და რევოლუციების გამარჯვების შემდეგ, ასე ვთქვათ, მტკიცდებოდა, რითაც ინდივიდებს ან გარკვეულ ჯგუფებს უნარჩუნდებოდათ მოპოვებული სამართლებრივი მდგომარეობა. როცა სახელმწიფო ხელისუფლებას სუსტდებოდა ადამიანის უფლებების გავლენა, რა თქმა უნდა, იზრდებოდა, მაგრამ ხელისუფლების გაძლიერებისთანავე ხდებოდა მათი, ესე ვთქვათ, ხუდა ისევ. ადამიანის უფლებათა განვითარების ისტორიაში მნიშვნელოვანია გამოვყოთ ორი დოკუმენტი, რაც მე ვახსენე: ჰაბეას კორპუს აქტი და ადამიანის უფლებათა ბილი, რომელიც ინგლისის სამეფოსთან არის დაკავშირებული. პირველი მათგანი, ანუ ჰაბეას კორპუს აქტი, მოითხოვდა, რომ დაპატიმრებული პირი დაუყოვნებლივ წარედგინათ სასამართლოში, ხოლო მეორე დოკუმენტი, ადამიანის უფლებათა ბილი, უკვე შეიცავდა ისეთ უფლებას, როგორიც არის პეტიციის, ანუ გასაჩივრების უფლება. ამ დოკუმენტის მიხედვით ადამიანებს კონდაც უფლება საჩივრით მიემართათ მეფისთვის და
ამ და სხვა მნიშვნელოვან აქტებმა, რა თქმა უნდა, ხელი შეუწყვეს ადამიანის უფლებათა ისტორიულ განვითარებას. კვერის საფუძველზეც მე-20 საუკუნეში ყველა დემოკრატიული სახელმწიფოს კონსტიტუცია აღიარებდა და იცავდა ადამიანის ძირითად უფლებებს და თავისუფლებებს. უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის მიზნით შეიქმნა ასევე უამრავი საერთაშორისო აქტიც. რაც შეეხება საქართველოს, მინდა რომ ვახსენო ამ კუთხით, თუმცა ეს საკითხი უკვე განხილული გვაქვს ჩვენ ვებინარზე, როდესაც საუბრობდით კონსტიტუციონალიზმზე, საქართველოს კონსტიტუციონალიზმზე. საქართველოს ადამიანის უფლებების მცირე ხნის, მაგრამ საინტერესო ისტორია აქვს ადამიანის უფლებებს. პირველად ადამიანის უფლებები აღიარებული იქნა 1921 წლის კონსტიტუციით, რომელმაც ადამიანის უფლებათა საკმაოდ ვრცელი ჩამონათვალი შემოგვთავაზა, მათ შორის კანონის წინაშე თანასწორობის, პიროვნების ხელშეუხებლობის, სინდისისა და აღსარებლობის შეკრების და манифестаციის უფლება და ასე შემდეგ. სამწუხაროდ ჩვენ ვიცით, რომ 1921 წლის თებერვლის რუსული ანექსიის შემდეგ საბჭოთა კონსტიტუციამ, რომელიც ასევე საქართველოში მოქმედებდა უგულებელ ყველა ძირითადი უფლებები და მოქალაქეს განუსაზღვრავს მხოლოდ სოციალური უფლებები, სარგებლობის შესაძლებლობა. საქართველოში მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი ადამიანის უფლებების განვითარების კუთხით უკვე 1995 წელი, როდესაც მიღებული იქნა კონსტიტუცია, რომელიც ნათლად ჩამოყალიბა ადამიანის ძირითადი უფლებები და თავისუფლებები და ადგინა თქვა ადამიანის უფლებები სახელმწიფო ბოჭვის პრინციპი და განსაზღვრა პასუხისგებლობა, რომელიც გათვალისწინებულია ადამიანის უფლებების დარღვევისთვის. ეს იყო მოკლე ისტორიული ეტაპები, მნიშვნელოვანი ეტაპები მსოფლიო მასშტაბით, რაც გაიარა ადამიანის უფლებებმა და თავისუფლებებმა და ძალიან მოკლედ შევახე, რა თქმა უნდა, საქართველოს მაგალითსაც. შემდეგი საკითხი, რაც აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ და აუცილებლად უნდა ვიცოდეთ, ეს არის ადამიანის უფლებების თაობები. და ამ საკითხზე აბსოლუტურად ყოველ წელს არის ერთიან ეროვნულ გამოცდებზე რაიმე სახით, ეს საკითხი რაიმე სახით არის შემოტანილი რაღაც ფორმულირება. ვიც არის აუცილებლად გამოცდაზე. ადამიანის უფლებების ევოლუციის ძირითადი ეტაპები ტრადიციის სამ უფლებების თაობებად მოიხსენიება და ამიტომ ეწოდება ამ ეტაპებს. რეალურად ეს არის ადამიანის თაობები, ეს არის უფლებების თაობები, ეს არის ადამიანის უფლებების ეტაპები, განვითარების ეტაპები. მე-18 საუკუნიდან აქ ხედაობაში მაქვს ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობა, საფრანგეთის რესპუბლიკის შექმნა და შემდეგ მე-20 საუკუნის მეორე ნახევრამდე, ანუ მეორე მსოფლიო ომის შემდგომ პერიოდამდე, ამ უფლებების განვითარება ცალკეული სახელმწიფოების დონეზე ხდებოდა. მე-20 საუკუნის მეორე ნახევრიდან გაერთიანებული ერების ორგანიზაციის ჩამოყალიბებასთან ერთად სხვადასხვა თაობების უფლებების აღიარება უკვე საერთაშორისო ან რეგიონულ დონეზე ხდება. ჩვენ ვიცნობთ ადამიანის უფლებების სამ თაობას. და რა თქმა უნდა, მე განვიხილოთ ძალიან დეტალურად თითოეულ მათგანს. ადამიანის უფლებების პირველ თაობას სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები წარმოადგენს. ეს უნდა დავიმახსოვროთ, რა განსხვავება და რა უფლებები წარმოადგენს ამ შემთხვევაში პირველ თაობას. არის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები. მათი განვითარება მე-18 საუკუნეში დაიწყო, როდესაც პირველი თანამედროვე ტიპის სახელმწიფოები შეიქმნა და ადამიანებმა პიროვნული თავისუფლების, პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობის, არჩევანის უფლება მოიპოვეს. უფლების პირველი თაობის კონტექსტში სახელმწიფოს ძირითადად ნეგატიური ვალდებულება ჰქონდა, ანუ არ შეესრულა მოქალაქეების უფლებების განხორციელება, ესე რომ ვთქვათ. პირველ თაობას მიეკუთვნებენ ისეთ უფლებებს, როგორებიცაა სიცოცხლის უფლება, ადამიანის ღირსების და უსაფრთხოების დაცვა, სიტყვის და გამოხატვის, რელიგიის და აღსარებლობის თავისუფლება, შეკრების და მანიფესტაციის უფლება, წამების აკრძალვა, უდანაშაულობის პრეზუმცია, უფლებათა სამართლიან სასამართლოზე უფლება, საარჩევნო უფლებები, კანონის წინაშე თანასწორობა და დისკრიმინაციის აკრძალვა, კერძო საკუთრების უფლება და პირადი ცხოვრების უფლება.
აი ეს ძირითადი უფლებებია, რომლებიც მოიაზრება ადამიანის უფლებების პირველ თაობაში და ეს დავიმახსოვროთ, რომ პირველი თაობა ეხება სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებს. ეხლა რაც შეეხება ადამიანის უფლებების მეორე თაობას, ეს არის სოციალური და ეკონომიკური უფლებები. თუ პირველი თაობა დაკავშირებული იყო სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებთან, მეორე თაობა ადამიანის უფლებების დაკავშირებულია სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებთან. მე-19 საუკუნეში აღმოცენდა ძირითადად და უკავშირდება ინდუსტრიალიზაციის მძიმე სოციალური შედეგების ფონზე სოციალური კეთილდღეობის და ადამიანის უფლებების ჰარმონიზების მცდელობას, ესე რომ ვთქვათ. მეორე თაობის უფლებები სახელმწიფო საკმაოდ მრავალრიცხოვან პოზიტიურ ესე ვთქვათ ვალდებულებებს აკისრებს, რაც ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფოს ევალება ამ უფლებების უზრუნველყოფისთვის შესაბამისი ღონისძიებების გატარება. უფრო კონკრეტულად, სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებში მოიაზრება უფლება კეთილდღეობაზე, განათლების უფლება, ჯანმრთელობის უფლება, ღირსეულ პირობებში შრომის უფლება, გაფიცვის უფლება, საკვების და ტანსაცმლის საცხოვრებლის უფლება, კულტურაზე წვდომის უფლება და დასვენებისა და გართობის უფლება. აი ეს ის ძირითადი უფლებებია, რაც მოიაზრება სწორედ ადამიანის უფლებებს პათა მეორე თაობაში, რომელიც დაკავშირებულია სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებთან. რაც შეეხება ადამიანის უფლებების მესამე თაობას, უფლებების მესამე თაობა კოლექტიური უფლებებია. თუ პირველი თაობა დაკავშირებული იყო სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებთან, ხოლო მეორე თაობა დაკავშირებული იყო სოციალურ-კულტურულ უფლებებთან, მესამე თაობა დაკავშირებულია კოლექტიურ უფლებებთან. მე-20 საუკუნის 70-იან წლებში იღებს უკვე სათავეს ეს მესამე თაობა და ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესშია. ჯერაც არ არსებობს საყოველთაოდ აღიარებული საერთაშორისო დოკუმენტი, რომელიც ამ უფლებების დეკლარირებისადმი იქნებოდა, ესე ვთქვათ, მიცხონილი. საქართველოს კონსტიტუცია ზოგიერთ მათგანს აღიარებს, როგორც ადამიანის უფლებებს, მაგალითად, უვნებელ გარემოში ცხოვრების უფლება. მესამე თაობის უფლებების საფუძველს წარმოადგენს სოლიდარობის ცნება, ანუ ურთიერთდახმარების, ერთად მშვიდობიანი არსებობის აუცილებლობა, რაც ადამიანის უფლებების განხორციელების აუცილებელი, ესე რომ ვთქვათ, წინაპირობა. და ზოგადად მესამე თაობაში მოიაზრებენ შემდეგ უფლებებს: უფლება მშვიდობაზე, ხალხთა თვითგამორკვევის უფლება, უფლება მდგრად განვითარებაზე, უსაფრთხო გარემოს ხელმისაწვდომობა და უფლება დემოკრატიულ სახელმწიფოს. ეს არის ძირითადი უფლებები, რაც მოიაზრება სწორედ ადამიანის უფლებების მესამე თაობის ქვეშ. მაშინ მოდი შევაჯამოთ ახლა ადამიანის უფლებების სამივე თაობა, იმიტომ რომ ეს ის საკითხია, რომელიც აუცილებლად უნდა ვიცოდეთ. ეს არის ძირითადად ეტაპები ადამიანის უფლებების ევოლუციის ძირითადი ეტაპები, რომელსაც უფლებების თაობებად მოიხსენიებენ. პირველი თაობა დაკავშირებულია პოლიტიკურ და სამოქალაქო უფლებებთან, მეორე თაობა დაკავშირებულია, ესე იგი, სოციალურ-კულტურულ უფლებებთან და მესამე თაობა, ეს არის კოლექტიურ უფლებებთან დაკავშირებული ეტაპი, რომელიც მე-20 საუკუნის 70-იან წლებში იღებს სათავეს და დღემდე ჯერ კიდევ ჩამოყალიბების პროცესშია, ესე რომ ვთქვათ. ეს იყო ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების განვითარების ძირითადი ეტაპები და რა თქმა უნდა ეტაპებთან ერთად რომ დავასახელეთ ადამიანის უფლებათა თაობები, რომლებიც ძირითადად მოიხსენიება როგორც ადამიანის უფლების განვითარების ძირითადი ეტაპები. და გადავიდეთ უკვე შემდეგ საკითხზე, ეს არის ადამიანის უფლებებისა და თავისუფლების არსი. და აქ მოიყვანე ილია ჭავჭავაძის სიტყვები: კანონის წინაშე თანასწორობა საზოგადოების წესიერი აგებულების საფუძვლის ქვაკუთხედია. ადამიანის უფლებები და თავისუფლებები განეკუთვნება
მხოლოდ ადამიანის და სახელმწიფოს ურთიერთობის სფეროს. ძირითადი უფლებები უპირველეს ყოვლისა სახელმწიფოსგან ადამიანის დამცავი უფლებებია, ისინი იცავენ ადამიანს სახელმწიფოს მხრიდან მათი ცხოვრებისა თუ საქმიანობის სხვადასხვა სფეროში ჩარევისგან და ამით უზრუნველყოფენ ადამიანისთვის ცხოვრების თავისუფალ სფეროებს. ძირითადი უფლებები ერთგვარ ვალდებულებებს უწესებს სახელმწიფოს და ეს ვალდებულებები ნიშნავს იმას, რომ ყველა ქმედება, რაც ხორციელდება თქვა სახელმწიფო ხელისუფლების მხრიდან, უნდა განხორციელდეს ადამიანის უფლებების დაცვით. მაგალითად, საჯარო მოხელეს არ აქვს უფლება უპირატესობა მიანიჭოს რომელიმე ადამიანს, მას უნდა ახსოვდეს, რომ ყველა მოქალაქე და ყველა პირი თანასწორია კანონის წინაშე. ადამიანის უფლებების მნიშვნელოვანი თვისება მათი განუყოფლობა, საყოველთაობა და ურთიერთდამოკიდებულება. ადამიანის უფლებები კონსტიტუციით არის დაცული, რა თქმა უნდა. კონსტიტუციაში აღნიშნულია, რომ ადამიანი მისი უფლებები და ამასთანავე მოვალეობები უმაღლეს, ასე ვთქვათ, ღირებულებას წარმოადგენს და ადამიანის უფლებების და თავისუფლებების დაცვა უკვე სახელმწიფოს ძირითადი მოვალეობაა. კონსტიტუცია ასევე მიუთითებს, რომ ადამიანის უფლებების დიდი ნაწილი მას დაბადებიდან აქვს, ღირსების, სიცოცხლის პიროვნების განვითარება და ასე შემდეგ და მაშასადამე ჩვენ ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს კანონით მინიჭებულ უფლებებთან ერთად გვაქვს თანდაყოლილი უფლებები. როდესაც ვამბობთ, რომ თქვა ჩვენ გვაქვს რაღაც უფლება, ეს გულისხმობს სახელმწიფოს ვალდებულებას უზრუნველყოს ჩვენი უფლებების რეალიზება. მაგალითად, თუ მე მაქვს განათლების უფლება, ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფო ვალდებულია აქტიურად იმოქმედოს, რომ მე შემძლო მივიღო განათლება. მაგალითად, როგორ? მაგალითად, სახელმწიფო ვალდებულია აშენოს სკოლა, უნივერსიტეტი, ხელი შეუწყოს მეცნიერული შრომის წახალისება, სახელმძღვანელოების, ვთქვათ, გამოსაცემად და ასე შემდეგ. ადამიანის უფლებებს შორის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი უფლება სიცოცხლის უფლება. სიცოცხლის უფლება მიეკუთვნება ადამიანისთვის უმნიშვნელოვანეს ღირებულებას. სიცოცხლის უფლება გარანტირებულია, რა თქმა უნდა, საქართველოს კონსტიტუციის, სადაც ნათქვამია, რომ სიცოცხლე ადამიანის ხელშეუვალი უფლებაა და მას იცავს კანონი. საქართველოს კონსტიტუციასთან ერთად სიცოცხლის უფლებას იცავს მთელი რიგი საერთაშორისო აქტები. ვთქვათ, მათ შორის ადამიანის უფლებათა ევროპული კონვენცია, რომლის მიხედვითაც აკრძალულია სიკვდილით დასჯა. სიკვდილით დასჯა ასევე აკრძალულია საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით 1997 წლამდე. საქართველოს კონსტიტუცია ითვალისწინებდა ამ უფლებას, სიკვდილით დასჯას, როგორც სასჯელის ყველაზე მძიმე სახეს, რომელსაც უმძიმესი დანაშაულების შემთხვევაში ნიშნავდა უზენაესი სასამართლო. 1997 წლის 11 ნოემბერს იქნა მიღებული კანონი სასჯელის განსაკუთრებული ღონისძიების სიკვდილის დასჯის სრული გაუქმების შესახებ და დღეს კონსტიტუციის მე-15 მუხლი, რომელიც იცავს სიცოცხლის უფლებას, ამბობს, რომ სიკვდილით დასჯა აკრძალული. ამით სიკვდილით დასჯა საბოლოოდ გაუქმდა საქართველოში. ისტორიულად სიკვდილით დასჯა საქართველოში განსაკუთრებით მძიმე დანაშაულის დროს მიმართავდნენ, უფრო მეფისა და სახელმწიფოს ღალატისთვის, აგრეთვე მეფის პირადი საჯარო შეურაცხყოფისათვის, მეკობრეობისათვის. მაგალითად, გიორგი მესამის 1160 სიგელის მიხედვით სიკვდილით დასჯა მრავალჯერ პარვისათვის ყოფილა დაწესებული. სიკვდილით დასჯის სხვადასხვა ფორმით სრულდებოდა იმ დროს. ის იყო ჩამოხრჩობა, კლდიდან გადმოგდება, ცეცხლზე დაწვა და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ დღეს მთელი მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნის კონსტიტუციის სიცოცხლის უფლება გარანტირებულია, აბსოლუტურად ყველა ქვეყნის, თითქმის ყველა ქვეყნის კონსტიტუციით, რამდენიმე ქვეყნის კანონმდებლობა ითვალისწინებს მაინც სიკვდილით დასჯას როგორც სასჯელს, მათ შორის ისეთი დემოკრატიული ტიპის სახელმწიფო, როგორც არის ამერიკის შეერთებული შტატები. ასჯერ რამდენიმე შტატში ის დღესაც მოქმედი ტიპის სასჯელია და ამას ასევე ხვდებით საუდის არაბეთსა და ჩინეთშიც. ადამიანის ძირითად უფლებებს საფუძვლად უდას, როგორც უკვე ვთქვით, აქაც უნდა ვახსენო, მე დასაწყისში ვახსენეს და აქაც აუცილებლად უნდა ვახსენო. საფუძვლად უდას ადამიანის ღირსებისა და თანასწორობის ცნებები, რადგან უფლებები განაპირობებს თითოეული ადამიანის ღირსეულ არსებობას. სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ,
ადამიანის უფლებების ზნეობრივი ნორმები არ არის, რომლებიც მხოლოდ პიროვნებათ შორის ურთიერთობებს შეეხება, არამედ ისინი პოლიტიკური ნორმებია, რომლებიც განსაზღვრავს, თუ როგორ უნდა ეპყრობოდეს ხელისუფლებები და ინსტიტუტები ადამიანებს. ადამიანის უფლებები იცავს ადამიანებს ღირსებისა და ძირითადი ინტერესების შელახვისაგან, როგორც ღირსების და თანასწორობის ცნებები. ადამიანის უფლებები სხვა კატეგორიის უფლებებისაგან განსხვავებით მარადიული, საყოველთაო და განუყოფელია. Да, как титул მათგანს განმარტავ, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებები მარადიულია, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი არ შექმნილა კონკრეტული ადამიანების ერთი რომელიმე ჯგუფის სასარგებლოდ, არამედ არსებობს აბსოლუტურად ყველა ადამიანისთვის, პიროვნულობასა და ადამიანობას უკავშირდება და შესაბამისად მას ვიცეთ იმ წუთიდან, როდესაც ვიბადებით და იმავე მიზეზით მათი დაკარგვა შეუძლებელი. რა შეეხება ადამიანის უფლებებს საყოველთაობას, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ერთნაირად ეკუთვნის ყველა ადამიანს, მისი წარმომავლობის, საცხოვრებელი ადგილისა თუ ნებისმიერი სხვა მახასიათებლისაგან განურჩევლად ადამიანის უფლებები საერთაშორისო ნორმებია, რომლებიც მოიცავს აბსოლუტურად ყველა სახელმწიფოს და დღეს მცხოვრებ ყველა ადამიანს. ხოლო რაც შეეხება განუყოფლობას, ადამიანის უფლებები განუყოფელია, ეს ნიშნავს იმას, რომ ისინი ერთობლიობაში განიღილება, არც ერთი უფლება მეორეზე უპირატესი არ არის. საბოლოო ჯამში ეს ნიშნავს იმასაც, რომ არც ერთი უფლებით არ უნდა ვისარგებლოთ ისე, რომ უგულებელყოთ ან შეუძლებელი გავხადოთ სხვა უფლებებით სარგებლობა. ეს არის მნიშვნელოვანი რამ, რომ ადამიანის უფლებები და თავისუფლებები არის მარადიული, საყოველთაო და განუყოფელი. Да, амит დავასრულეთ ეს მეორე საკითხი, ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების არსი და სანამ შემდეგ განსახელო საკითხზე გადავალ, მე მინდა რომ ერთი ტესტური დავალება გავაჟღერო, რომელიც სწორედ დაკავშირებულია იმ საკითხთან, რასაც მე ვსაუბრობდი. კითხო მდგომარეობს შემდეგში: რა თვისება არ ახასიათებს ადამიანის უფლებებს? ყურადღება მიიბაქციოთ კითხვის ფორმულირებას. ჩვენ უნდა მოძებნოთ ისეთი უფლება, ესეთი თვისება, რაც არ ახასიათებს ადამიანის უფლებებს: შეუთავსებლობა, განუყოფლობა, საყოველთაობა, ურთიერთდამოკიდებულება. მე ვახსენე, რომ ადამიანის უფლებები არის განუყოფელი, ადამიანის უფლებების თვისება არის განუყოფლობა, საყოველთაობა და ურთიერთდამოკიდებულება. შესაბამისად, აი აქ კითხვაში ნამდვილად ერთი პასუხია, რომელიც არ ახასიათებს ადამიანის უფლებებს, ერთი თვისება, ეს არის შეუთავსებლობა. ანუ ამ შემთხვევაში სწორ პასუხად შემოხაზავდით ა პასუხს: ადამიანის უფლებებს არ ახასიათებს შეუთავსებლობა. და გადავდივართ უკვე მეოთხე ჩვენს განსახილველ საკითხზე, ესე დავყავი ოთხ ნაწილად. ეს არის ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების კლასიფიკაცია, რომელიც ასევე მნიშვნელოვანია, რომ შეგვეძლოს და ვიცოდეთ თუ რა ფორმულირებით, რა სახით ხდება ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების დაყოფა, მათი კლასიფიკაცია. ადამიანის უფლებებს და თავისუფლებებს შორის არ არის თვისობრივი განსხვავება. ორივე მათგანი ადამიანის ინდივიდს ანიჭებს გარკვეული ქმედებების განხორციელების შესაძლებლობას, ან იცავს რაიმე გარეზემო ქმედებისგან. მაგალითად, წამების აკრძალვა არავის აქვს უფლება მოგვაყენოს ფიზიკური ან ფსიქიკური ტანჯვა, ხო? პირველ რიგში აქ შევახები უფლებას. თუ რა არის უფლება? უფლება სახელმწიფოს პირველესად პოზიტიურ ვალდებულებას აკისრებს და მისგან მოითხოვს აქტიურ მოქმედებასა და უფლების დასაცავად სათანადო ზომების მიღებას. თუმცა გარდა პოზიტიური ვალდებულებისა, სახელმწიფოს აქვს ნეგატიური ვალდებულებაც. თავად საკუთარი ქმედებით არ დაარღვიოს კერძო პირთა საკუთრების უფლება. ანუ ურთიერთდამოკიდებულებას ხედავთ აქ სახელმწიფოსა და ადამიანის უფლებას შორის. მეორე ეს არის თავისუფლება. თავისუფლება უპირველესად თავად ადამიანებს ანიჭებს მოქმედების თავისუფლების შესაძლებლობას, ხოლო სახელმწიფოს უზღუდავს ამ შესაძლებლობათა შეზღუდვას, ისე რომ ვთქვათ,
თავისუფლების შემთხვევაში სახელმწიფო მხოლოდ ჩაურევლობით ვერ შემოიფარგლება და მისი ვალი არის ის, რომ აღკვეთოს ხელისშეშლა თავისუფლების სარგებლობისას. მაგალითად, ადამიანს თუ სხვა პირები არ ეძლევენ რელიგიური, თქვათ, რიტუალების სახსრულების საშუალებას, სახელმწიფო ვალდებულია დაიცვას ამ ადამიანის უფლებები და აღკვეთოს მის რელიგიის თავისუფლებაში სხვა პირთა უკანონო ჩარევა. რა თქმა უნდა, აქ შევეხები სამოქალაქო და პოლიტიკურ უფლებებს, ადამიანის უფლებების დაჯგუფების სხვადასხვა პრინციპი არსებობს. ამ პრინციპების შესაბამისად ჩვენ შეიძლება განვასხვაოთ სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები, სოციალური და ეკონომიკური უფლებები და კულტურული უფლებები. ანუ რა თქმა უნდა, მე მინდა რომ თითოეულ მათგანზე დეტალურად ვისაუბრო. პირველი ეს არის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები. თავიდანვე ძირითადი უფლებები თავისუფლების უფლებებთან ერთად შეიცავდა ეგრეთ წოდებულ სამოქალაქო უფლებებს, იგივე პოლიტიკურს, პოლიტიკურ უფლებებს. უმნიშვნელოვანესი სამოქალაქო პოლიტიკური უფლება არის არჩევნებსა და რეფერენდუმში მონაწილეობის მიღების უფლება. თავისუფალი არჩევნები კი, რა თქმა უნდა, გამორიცხულია ინფორმაციის, აზრის, პრესის კრების თუ გაერთიანების უფლებების გარეშე და იგი ასევე მოიცავს თავისუფლებისა და ხელშემხებლობის პირადი ცხოვრების დაცვის და სამართლის უფლებასა და სხვა კიდევ მრავალ უფლებებს. ეს არის სამოქალაქო და პოლიტიკური უფლება. რა შეეხება სოციალურ და ეკონომიკურ უფლებებს? სოციალური უფლებების განსაზღვრება, ესე რომ ვთქვათ, პირველად მე-19 საუკუნეში მოხდა, როდესაც ძირითად უფლებათა ამ ჯგუფს განეკუთვნებიან, მაგალითად, განათლების, შრომის, ჯანმრთელობის, ქორწინების და აი ამ სახის უფლებები. მოიცავს ასევე თავისუფალი კონკურენციის უფლებას, სახელმწიფოს მხრიდან ბიზნესის განვითარების ხელშეწყობას, მონოპოლიის აკრძალვას და ასე შემდეგ. ეს არის ძირითადი სოციალურ-ეკონომიკური უფლებები და რაც აი ამ კლასიფიკაციაზე საუბრობთ, გარკვეულწად ეს ერთგვარად ვიმეორებ აი იმ ნაწილს, სადაც საუბრობდი ადამიანის უფლებათა თაობებზე, განვითარების ეტაპებზე და თუ გავიხსენებ, სწორედ აი ამ ტიპით არის დაყოფილი ადამიანის უფლებათა თაობები. რაც შეეხება კულტურულ უფლებებს, კულტურული უფლებები. კულტურული უფლებების დაცვა მნიშვნელოვანია საზოგადოების სწორად განვითარებისათვის. ის ხელს უწყობს, რა თქმა უნდა, შემოქმედებით საქმიანობაში ადამიანის მონაწილეობას, ინტელექტუალური საკუთრების დაცვას, ქონებრივი და პირადი არაქონებრივი უფლებები, რომლებიც წარმოიშობა მეცნიერების, ლიტერატურისა და ხელოვნების წარმოებათა შექმნისა და გამოყენების, აგრეთვე შემოქმედებითი საქმიანობის შედეგად შექმნილი ზოგიერთი სხვა ღირებულების საფუძველზე, მაგალითად, ტელეგადაცემა, რადიო დადგმა, რაღაც სასაქონლო ნიმუში, საწარმო ნიმუში და ასე შემდეგ. ადამიანის საზოგადოებრივ კულტურულ აქტივობებში მონაწილეობას გულისხმობს. თანამედროვე საერთაშორისო სამართალში ადამიანის უფლებათა დაჯგუფების ერთ-ერთი გავრცელებული მეთოდი წარმოადგენს სწორედ აქაც უნდა ვახსენოთ, რა თქმა უნდა, კლასიფიკაციის დროს ადამიანის უფლებათა კლასიფიცირება თაობების მიხედვით, რაზეც მე უკვე ბევრი ვისაუბრე და ხელმეორედ, რა თქმა უნდა, აღარ გავიმეორებ. ერთმანეთისგან განსხვავებენ სამი თაობის უფლებებს და ამ დაყოფის მიხედვით შეჯამების სახით ვიტყვი. პირველი თაობის უფლებებს განეკუთვნება სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები, მეორე თაობის უფლებებად მიიჩნევა სოციალურ-ეკონომიკური და კულტურული უფლებები, ხოლო სოლიდარულ ან კოლექტიურ უფლებებს მიეკუთვნებენ მესამე თაობის უფლებებს. აი ამ საკითხს ვიმეორებ ხშირად, იმიტომ რომ ეს არის ის პუნქტი, ესე რომ თქვა, ადამიანის უფლებებს როდესაც საუბრობთ, რომელთაც ოდნავ აუცილებლად მოგვეთხოვება და აუცილებელია. ერთმანეთისგან განსხვავებენ ასევე, როდესაც საუბრობთ კლასიფიკაციაზე, აუცილებლად უნდა ვახსენოთ, რომ ერთმანეთისგან განსხვავებენ აბსოლუტურ და შეზღუდულ უფლებებს. ზოგადად უფლებების შეზღუდული ხასიათისაა, რა თქმა უნდა, უფლებების შეზღუდვა საჭიროა იმისათვის, რომ ყველა ადამიანის უფლება თანაბრად იყოს დაცული. ამიტომაც ამბობენ, აქ მე ერთი ფრაზა გამახსენდა, რომ
ჩვენი უფლება მთავრდება იქ, სადაც იწყება სხვისი უფლება. საქართველოს კონსტიტუციასა და საერთაშორისო აქტებში გამტკიცებულ უფლებათა უმრავლესობა შეზღუდული ხასიათისაა, რა თქმა უნდა. ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ სახელმწიფომ შეიძლება რაღაც შემთხვევაში არ მისცეს მოქალაქეებს შეკრებისა და მანიფესტაციის უფლება, ან მოახდინოს მასში ჩარევა, მაგრამ ეს შეზღუდვები რომ გამართლებული იქნეს, იგი კანონით უნდა იყოს, რა თქმა უნდა, გათვალისწინებული და სხვა ღირებულებების დასაცავად უნდა იყოს აუცილებლად მნიშვნელოვანი. საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით შეიძლება გამოყოთ რამდენიმე აბსოლუტური, ანუ შეუზღუდავი უფლება, მაგალითად ადამიანის ღირსების დაცვის, წამების აკრძალვა, მონობის და იძულებითი შრომის აკრძალვა, უფლება არ დაექვემდება პასუხისგებლობას ქმედებისთვის, რომელიც მისი ჩადენისას კანონით არ იყო დასჯადი, ასევე აქ მოიაზრება რწმენის თავისუფლების შიდა სფერო. ეს არის ის ძირითადი უფლებები, რომლებიც უნდა გამოყოთ საქართველოს კონსტიტუციის მიხედვით, როდესაც საუბრობთ აბსოლუტურ, ანუ შეუზღუდავ უფლებებზე. ადამიანის უფლებებზე საუბრისას ასევე აი აქ უნდა გამოყოთ და გამოყოფეთ ზოგადად ბუნებით და კანონით მინიჭებულ უფლებებს და მე განსაზღვრავ, განმარტავ, რა თქმა უნდა, ორივე მათგანს. ადამიანის ძირითადი უფლებები ბუნებით უფლებებად მოიაზრება და შესაბამისად ადამიანი მათ ფლობს არსებობის პირველივე წუთებიდან. ეს არის ბუნებითი უფლება, თუმცა ბუნებითი უფლებების გარდა არსებობს უფლებები, რომლებსაც ადამიანის მოქალაქეს ქვეყნის კანონმდებლობა ანიჭებს. მათი არსებობა და მათი სარგებლობა დამოკიდებულია სახელმწიფო პოლიტიკაზე და კანონმდებლობაზე. ეს არის კანონით მინიჭებული უფლებები. მაგალითად, კანონით მინიჭებულ უფლებებს შეგვიძლია მივაკუთვნოთ პირისუფლება, თქვა, საპენსიო ასაკის მიღწევის შემდეგ მიიღოს პენსია. ეს არის კანონით მინიჭებული უფლება. საქართველოს კონსტიტუცია და კანონმდებლობა განსაზღვრავს, თქვა, რა ასაკიდან შეუძლია ადამიანს ამა თუ იმ უფლებით სარგებლობა. აი ესეც არის უკვე კანონით მინიჭებული უფლება. ხოლო ბუნებით მინიჭებული უფლება არის ის უფლებები, რომლებსაც ადამიანი ფლობს არსებობის პირველივე წუთებიდან, რომელიც გაჩნია არა მხოლოდ დაბადების მომენტიდან, არამედ ჩასახვის მომენტიდანაც. და აი აქ უნდა ვახსენოთ, მოვიყვანო კონსტიტუციიდან, საქართველოს კონსტიტუციიდან ჩანაწერი საარჩევნო კოდექსის მიხედვით. მაგალითად, და ისიც მაგალითისთვის უნდა მოვიყვანოთ ადამიანის მოქალაქის კანონით მინიჭებული უფლება, რომ საქართველოს მოქალაქე 18 წლის ასაკიდან იძენს აქტიურ საარჩევნო უფლებას, ანუ ეს ნიშნავს აქტიური საარჩევნო უფლება, ფლობს უფლებას მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში როგორც ამომრჩეველმა. ხოლო პასიური საარჩევნო უფლებით, ანუ ასევე განისაზღვრება ეს კონსტიტუციით, უფლებით იყოს ასარჩევი კანდიდატი, ანუ სარგებლობის, თუმცა პასიური საარჩევნო უფლება უფლებით სარგებლობის ასაკი განსხვავდება თანამდებობების მიხედვით და შესაბამისად ადამიანის ასაკიც განსხვავებულია. მაგალითად, საქართველოს პარლამენტის წევრობა 25 წლიდან, საკრებულოს წევრობა 21 წლიდან, მერი გამგებელი 25 წლიდან, ხოლო საქართველოს პრეზიდენტი 40 წლიდან. აი ეს არის მაგალითისთვის, ეს არის მოქალაქის კანონით მინიჭებული უფლება, რომელიც რაღაც კანონმდებლობით, სახელმწიფო კანონმდებლობის მიერ აქვს მინიჭებული ადამიანს. ადამიანის უფლებათა კლასიფიკაციაზე მსჯელობისას უნდა გამოყოთ ყველა ადამიანისა და მოქალაქის უფლებები. საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავი ეხება სწორედ ადამიანის უფლებებს. და აქვე თითოეულ უფლებაში მოხსენებულია ის, ვისაც აქვს ამ უფლებით სარგებლობის შესაძლებლობა.
მაგალითად, ყველა ადამიანის უფლება ღირსების პიროვნების, თავისუფალი განვითარების, სიცოცხლის, აზრის, რწმენის და სინდისის თავისუფლება, კანონის შეთანხმება და ასე შემდეგ, მხოლოდ მოქალაქის უფლებებს განეკუთვნება რეფერენდუმსა და არჩევნებში მონაწილეობის, პოლიტიკურ გაერთიანებებში გაერთიანების, საქართველოს მოქალაქეობის ჩამორთმევის დაუშვებობის, მოქალაქეობიდან გაძევების, საკრძალვის უფლება და ასე შემდეგ. თანამედროვე სამყაროში ადამიანის უფლებების კლასიფიკაცია ნათლად გამოიყენება, ვინაიდან ყურადღება გამახვილებული აქვს უკვე საყოველთაობის და განუყოფლობის და ურთიერთდამოკიდებულების პრინციპზე. და ეს ადამიანის უფლებათა კლასიფიკაცია უფრო ნაკლებად არის გამოყენებული თანამედროვე, ასე რომ ვთქვათ, სამყაროში და ცხოვრებაში. და ყველაზე მთავარი და ყურადღება გამახვილებული არის ადამიანის უფლებათა საყოველთაობაზე, განუყოფლობასა და ურთიერთდამოკიდებულებაზე. ეს სამი რამ, რაც ასევე უნდა დავიზეპიროთ, ასე რომ ვთქვათ, დავიმახსოვროთ. ადამიანის უფლებები საყოველთაო, ვინაიდან ისინი ეფუძნება ადამიანს, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ერთგვარად შევაჯამებ ამ ამით, ადამიანის უფლებები საყოველთაოა, ვინაიდან ისინი ეფუძნება ადამიანის ღირსებას, რასის, კანისფერის, სქესის, ეთნიკური თუ სოციალური წარმომავლობის, რელიგიის, ენის, სექსუალური ორიენტაციის თუ სხვა გამორჩეული ნიშნის მიხედვით. ადამიანის უფლებები აღიარებულია აბსოლუტურად ყველა სახელმწიფოს მიერ და ყველა თანაბრად ეხება, ვთქვათ, ყოველგვარი დისკრიმინაციის, ანუ განსხვავების გარეშე და უცვლელია ყველასთან მიმართებით ნებისმიერ ადგილას. ადამიანის უფლებები, ესე იგი, განუყოფელი და ურთიერთდამოკიდებულია, ასევე ესეც განმარტოთ, რაც ნიშნავს იმას და რაც იმაში გამოიხატება, რომ ერთი უფლების დარღვევა გავლენას ახდენს სხვა უფლების განხორციელებაზე. ადამიანის უფლებები მოიცავს და ეხება ცხოვრების აბსოლუტურად ყველა სფეროს და მათი სათანადო რეალიზაციის შემთხვევაში აბსოლუტურად ყველას აქვს საშუალება, საკუთარი ცხოვრება, თავისუფლების, თანასწორობისა და ადამიანის ღირსების პრინციპის შესაბამისად დაგეგმოს. ამით ერთგვარად შევაჯამე ეს ჩვენი ბოლო განსახილველი საკითხი, რომელიც ეხებოდა ადამიანის უფლებების და თავისუფლებების კლასიფიკაციას, თუმცა კიდევ ერთხელ უნდა გავიმეორო, რომ თანამედროვე სამყაროში ადამიანის უფლებების კლასიფიკაცია ნაკლებად გამოიყენება. მე შევეხე სხვადასხვა უფლებების კლასიფიკაციას, მაგალითად სამოქალაქო პოლიტიკური უფლებები, სოციალური ეკონომიკური უფლებები, კულტურული უფლებები, რომელიც დაკავშირებულია, რა თქმა უნდა, ადამიანის უფლებების და თავისუფლებების განვითარების ეტაპებთან და მეორენაირად აი ამ განვითარების ეტაპებს ეძახიან ადამიანის უფლებათა თაობებს. არსებობს ადამიანის უფლების პირველი თაობა, მეორე თაობა, მესამე თაობა, სწორედ ამაზე ვისაუბრე, რომელიც ასევე კლასიფიკაციაში შედის. ასევე ვისაუბრე აბსოლუტურ და შეზღუდულ უფლებებზე და შევეხე ბუნებით და კანონით მინიჭებულ უფლებებზე და მაგალითისთვის მოვიყვანე საქართველოს კონსტიტუცია და საქართველოს მაგალითი. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს კლასიფიკაცია ნაკლებად გამოიყენება, ვინაიდან დღეს თანამედროვე სამყაროში ყურადღება გამახვილებული არის საყოველთაობის, განუყოფლობისა და ურთიერთდამოკიდებულების პრინციპზე და ეს უნდა გვახსოვდეს ასევე ძალიან კარგად. თუმცა სანამ უშუალოდ ჩვენი ვებინარი შეჯამებაზე გადავალ, მე შემოგთავაზოთ, ასე იგი, მოვიტანე რამდენიმე სავარჯიშო. პირველი ეს არის შესაბამისობა, შესაბამისობის დადგენა და სანამ უშუალოდ სავარჯიშოებზე გადავალ, მე გეტყვით, რომ ის სავარჯიშოები, დავალებები, რასაც ხვდებით ტესტური დავალებები თუ სხვა სახით ვებინარების ფარგლებში, აბსოლუტურად ყველა ამოღებული მაქვს წინა წლების ერთიანი ეროვნული გამოცდების ტესტებიდან სამოქალაქო განათლებაში და შესაბამისად ამ სავარჯიშოებით უფრო გვიანდულდება, მე ისე ვფიქრობ, ჩვენ დასახულ მიზნამდე მიღწევა და უფრო მარტივი იქნება თეორიული მასალის გაგება და ათვისება. ესე რომ, ეს არის შესაბამისობის დადგენა. ორ სვეტად არის. პირველ სვეტში მოცემული ადამიანის უფლებები და თავისუფლებები, ხოლო მეორე სვეტში არის უფლებათა ჯგუფები, ესე რომ ვთქვათ, და ჩვენ უნდა დავადგინოთ შესაბამისობა მათ შორის, დაუკავშიროთ უფლებები და თავისუფლებები უფლებათა ჯგუფებს. ეს დავალება არის ორქულიანი დავალება. არჩევნებში მონაწილეობა, ეს რა თქმა უნდა არის პოლიტიკური უფლება,
საცხოვრებლის არჩევა. ეს არის პირადი და სამოქალაქო უფლება. მანიფესტაციის ჩატარება. ესეც არის, რა თქმა უნდა, პოლიტიკური უფლება. დე განათლების უფლება. ეს ნამდვილად არის სოციალურ-ეკონომიკური, კულტურულიც უნდა იყოს ალბათ, სოციალურ-ეკონომიკურ-კულტურული უფლება. რწმენის თავისუფლება, რა თქმა უნდა, ეს არის პირადი უფლება, ანუ სამოქალაქო უფლება, და თუმცა შემთხვევაში რწმენის თავისუფლება არის პირადი უფლება ადამიანის, ხოლო რაც შეეხება შრომის უფლებას, ეს არის სოციალურ-ეკონომიკური უფლება და ეს იმდენად მარტივი იქნება ახლა თქვენთვის, რომ ამის დაჯგუფება და შესაბამისობის დადგენა ნამდვილად არ გაგიჭირდებოდათ თეორიულ მასალაზე დაყრდნობით, რასაც საუბრობდი ვებინარის ფარგლებში. შემდეგი დავალება, მე მოგიმზადეთ შეცდომის გასწორება. დავალებაში მოცემულია ტექსტი, რომელშიც დაშვებულია ფაქტობრივი შეცდომები. ეს შეიძლება იყოს თარიღი, რაიმე ტერმინი, სახელი ან ასე შემდეგ. და თქვენი დავალება არის ის, რომ იპოვოთ და გასწოროთ აი ეს შეცდომები. ნაპოვნი შეცდომა და მისი გასწორებული ვარიანტი, რა თქმა უნდა, გადაგვაქვს პასუხების ფურცელზე და უნდა გვახსოვდეს, რომ ყოველი ნაპოვნი შეცდომა მის გასწორებულ ვარიანტთან ერთად ერთი ქულით ფასდება, მაქსიმალური ქულა არის 11 ქულა. ეს ნიშნავს იმას, რომ ესე იგი ჩვენ უნდა ვიპოვოთ, ეს არის ერთგვარი მინიშნება, რომ ჩვენ უნდა ვიპოვოთ 11 შეცდომა. თუმცა აქ უნდა გვახსოვდეს, რომ მხოლოდ შეცდომის პოვნა არ გვეთვლება ქულად, ანუ ჩვენ რომ მხოლოდ ვიპოვოთ შეცდომა და გადავიტანოთ ის პასუხების ფურცელზე, რომ ეს არის შეცდომა, ამით ქულა ვერ დაგვეწერება. რომ ჩაგვეთვალოს და მივიღოთ ერთი ქულა, ნაპოვნი შეცდომა აუცილებლად უნდა იყოს გასწორებული, ანუ ნაპოვნი შეცდომის გვერდით უნდა ეწაროს სწორი ვარიანტი, თუ რა უნდა იყოს აი ამ სიტყვის, ფრაზის თუ თარიღის ადგილად. ხოლო აი ამ შემთხვევაში გვექნება ჩვენ პლუს 1 ქულა. ჩემი რჩევა ამ დავალებასთან, ამ სავარჯიშოსთან დაკავშირებით არის ის, რომ როდესაც გადავალთ უშუალოდ ტექსტზე, პირველ რიგში წავიკითხოთ ძალიან კარგად ყურადღებით სათაური, ამ შემთხვევაში სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები. აი ესეთი სათაურით არის ჩვენი ტექსტი მოცემული, სწორედ ჩვენ დღევანდელ ვებინარს მიესადაგება ეს ტექსტი და ჩემი რჩევა, რომ პირველ რიგში ყურადღებით გავამახვილოთ და კონცენტრაცია მიმართოთ მხოლოდ აი ამ მასალის მიმართ. გაფიხსენოთ ყველა ეს თეორიული მასალა, რაც ვიცი აი ამ ფრაზასთან დაკავშირებით სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები. ესე იგი მე ყურადღება უნდა მიმართ იქითკენ, რომ მე აქ შემხვდება რაღაც შეცდომები, რომლებიც დაკავშირებულია უფლებებთან, თავისუფლებებთან. და მხოლოდ ამის შემდეგ გადავიდეთ უშუალოდ ტექსტზე. რა თქმა უნდა, მე წინასწარ მოგიმზადეთ ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე. წინასწარ მოვამზადე შეცდომები, გავაწითლე შეცდომები და მე მიყვები ტექსტს და როდესაც მივადგებით რაიმე შეცდომას აღმოვაჩეთ, მე გავასწორებ აი ამ შეცდომას და მოვიტან სწორ ვერსიას, თუ რა უნდა იყოს აი ამ შეცდომის ადგილას. საქართველოს სახელმწიფოს უზენაესი კანონი დეკლარაცია აღიარებს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს. მოდი ყურადღება მივაქციოთ რისი კანონი? საქართველოს სახელმწიფოს უზენაესი კანონი. და ჩვენ უნდა გვახსოვდეს და ვიცით ეს ძალიან კარგად, რომ საქართველოს სახელმწიფოს უზენაესი კანონი არის კონსტიტუცია და არა დეკლარაცია. შესაბამისად, დეკლარაცია ამ შემთხვევაში იქნება შეცდომა. ყურადღებით უნდა ვკითხულობდეთ თითოეულ სიტყვას, რომ არაფერი გამოგვეპაროს. კონსტიტუცია აღიარებს ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს. საქართველოს მოქალაქეებს აქვთ ქვეყნის მართვაში მონაწილეობის უფლება, რომელიც სოციალურ-კულტურულ უფლებათა ჯგუფს მიეკუთვნება. საქართველოს მოქალაქეებს ნამდვილად აქვთ ქვეყნის მართვაში მონაწილეობის უფლება, თუმცა ეს არ არის სოციალურ კულტურული. ეს არის სამოქალაქო პოლიტიკური უფლებები. აქ უკვე ორი სიტყვა, შეცდომა და შესაბამისად, ნახეთ როგორი დამაბნეველია. სოციალური ცალკე უნდა გავასწოროთ, კულტურულ ცალკე უნდა გავასწოროთ. სოციალური გადაგვაქვს ცალკე ფურცელსა და მას მისმაგირად წერს სამოქალაქოს,
ხოლო კულტურული გადაგვაქვს და მის მაგივრად უნდა იყოს პოლიტიკური. შესაბამისად, აქ უკვე ორი შეცდომა ვიპოვეთ და არა ერთი. ადამიან მოქალაქე, საქართველოს მოქალაქე და ქვეყნის მართვაში მონაწილეობის უფლება, რომელიც სამოქალაქო პოლიტიკურ უფლებათა ჯგუფს განეკუთვნება. არჩევნებში ხმის მიცემის უფლება აქვს საქართველოს მოქალაქეს 21 წლის ასაკიდან, ყურდება მივაქციოთ. არჩევნებში ხმის მიცემის უფლება, ანუ აქტიური საარჩევნო უფლება, ეძლევაო 21 წლის ასაკიდან. ესეც ნამდვილად შეცდომაა და გავიხსენოთ ახლა ის თეორიული მასალათა მაგალითი, რაც მე დღეს მოვიყვანე ვებინარის დასასრულს, რომ ადამიანს აქვს ბუნებით და კანონით მინიჭებული უფლება, თქომა ეს ვახსენე და კანონით მინიჭებულ უფლებასთან დაკავშირებით ვახსენე კონსტიტუციის ჩანაწერი მოვიტანე, სადაც განვიხილე ორი უფლება: მოქალაქის აქტიური საარჩევნო უფლება და მოქალაქის პასიური საარჩევნო უფლება. აქტიური უფლება ნიშნავს ის, რომ მოქალაქე მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში და მივიდეს და იყოს როგორც მონაწილეობა მიიღოს როგორც ამომრჩეველმა, აირჩიოს კანდიდატი, ხოლო პასიური საარჩევნო უფლება ნიშნავს იმას, რომ თვითონ იყოს არჩეულ იქნეს მოქალაქე არჩევნების გზით. შესაბამისად, აქ ჩვენ საქმე გვაქვს აქტიურ საარჩევნო უფლებასთან, ანუ არჩევნებში ხმის მიცემის უფლება აქვს საქართველოს მოქალაქეს. მას შემდეგ, რაც გახდება არა 21 წლის, არამედ 18 წლის, აი ესეც ერთი შეცდომა ვიპოვეთ კიდევ. აღნიშნული უფლება გულისხმობს პირის შესაძლებლობას ხმა მისცეს, აირჩიოს მისთვის სასურველი საარჩევნო სუბიექტი, აქ ნამდვილად ყველაფერი სწორია. ამ უფლებით ვერ სარგებლობს პირი, რომელიც სასამართლოს გადაწყვეტილებით ქმედ უნარიანად არის ცნობილი. ქმედ უნარიანად თუ ანახეთ, როგორი ალოგიკურია ერთი წინადების ორი ნაწილი, თუ ვერ სარგებლობს პირი ამ უფლებით, ესე იგი სასამართლოს გადაწყვეტილებით ის არის ქმედ უნარო და არა ქმედ უნარიანი. ჩვენ ეს ორი ტერმინი განხეული გვაქვს ერთ-ერთ ვებინარზე. ამ შემთხვევაში ქმედ უნარო უნდა იყოს ქმედ უნარიანის ნაცვლად. ასევე ამ უფლებით ვერ სარგებლობს პირი, რომელიც სასამართლოს განაჩენით იმყოფება სასჯელის აღსრულების დაწესებულებაში, გარდა იმ პირისა, რომელმაც ჩაიდინა ნაკლებად მძიმე დანაშაული. აქაც ნამდვილად ყველაფერი სწორია. არსებობს ასევე აქტიური საარჩევნო უფლება, რომელიც უკავშირდება საქართველოს მოქალაქის შესაძლებლობას არჩეულ იქნას ამა თუ იმ არჩევით თანამდებობაზე. აქაც ურთიერთსაწინააღმდეგოა ერთი წინადადების ორი ნაწილი. მე ცოტა ხნის წინ ვახსენე მოქალაქის აქტიური და პასიური საარჩევნო უფლება და ეს ის ორი ტერმინია, რომელიც აუცილებლად ასევე აუცილებლად უნდა დავიმახსოვროთ და გვახსოვდეს. ესე იგი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აქტიურია საარჩევნო უფლება, რომელსაც მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა თვითონ მიიღოს და აირჩიოს, ესე რომ ვთქვათ, ხმა მისცეს მისთვის სასურველ საარჩევნო სუბიექტს, ხოლო პასიური საარჩევნო უფლება ნიშნავს იმას, რომ მოქალაქეს აქვს შესაძლებლობა არჩეულ იქნას ამა თუ იმ არჩევით თანამდებობაზე, თვითონ იყოს არჩეული. ეს არის პასიური საარჩევნო უფლება. ანუ ამ შემთხვევაში ჩვენ განსხვავებულად უნდა გვახსოვდეს აქტიურ და პასიურ საარჩევნო უფლებას შორის. ამ შემთხვევაში აქტიური, ესე იგი, ეს არის შეცდომა და მის ნაცვლად უნდა იყოს პასიური. აღნიშნული უფლების წარმოშობა დადგენილია სხვადასხვა ასაკი და მოთხოვნები, ესეც ნამდვილად სწორი წინადადება და ჩვენ ეს ასაკი ნახე და განვიხილეთ დღეს. საქართველოს პრეზიდენტის არჩევისათვის აუცილებელია არჩევნების ჩატარების დღისთვის საქართველოს მოქალაქეს შესრულებული ჰქონდეს 30 წელი და მე ეს ასაკიც ვახსენე, როდესაც მაგალითისთვის მოვიყვანე ჩანაწერი საქართველოს კონსტიტუციიდან. 30 აქვს შეცდომა და უნდა იყოს 40. პრეზიდენტობის კანდიდატის დასახელების უფლება აქვს მოქალაქეთა პროფესიულ გაერთიანებას ან საინიციატივო ჯგუფს. პროფესიული გაერთიანება აქ ნამდვილად შეცდომა და თუ გავიხსენებ ჩვენს წინა ვებინარებს, მე ერთ-ერთ ვებინარზე ვახსენე, რომ პრეზიდენტობის კანდიდატის დასახელების უფლება აქვს მოქალაქეთა პოლიტიკურ გაერთიანებას, ანუ რომელიმე პოლიტიკურ დაჯგუფებას, ჯგუფს ან საინიციატივო ჯგუფს. ანუ ამ შემთხვევაში პროფესიულის მაგივრად უნდა იყოს პოლიტიკური.
არჩეულად ჩაითვლება კანდიდატი, რომელსაც ხმა მისცა არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა მესამედზე მეტმა. მესამედზე მეტმა არა, 50%-ზე მეტმა, ანუ ნახევარზე, აქ უნდა იყოს მესამედის მაგივრად, უნდა იყოს ნახევარი ერთი სიტყვით, არჩეულად ჩაითვლება კანდიდატი, რომელსაც ხმა მისცა არჩევნებში მონაწილე ამომრჩეველთა ნახევარზე მეტმა. გარდა უფლებებისა საქართველოს მოქალაქეს აქვს ვალდებულებები, როგორიცაა გადასახადების გადახდა. ნამდვილად სწორია ეს წინადადება. ხელისუფლება ვალდებულია უზრუნველყოს სახელმწიფოში ისეთი გარემო, სადაც დაცული იქნება მოქალაქეთა უფლებები, მაგალითად მოქალაქეებისათვის სავალდებულო დაწყებითი და საშუალო განათლების მიღება. აქ ჩვენ გვახსენდება წინა ვებინარი, როდესაც მე საუბრობდი მდგრად განვითარებაზე, გვახსენე საქართველოს განათლების სისტემა, მისი საფეხურები, რომ არსებობს დაწყებითი, საბაზო და საშუალო საფეხური და მე მაშინ ვთქვი, რომ საქართველოს კანონმდებლობით მოქალაქეებისათვის სავალდებულო არის დაწყებითი და საბაზო საფეხური, ხოლო საშუალო განათლება უკვე არის არჩევითი. მე მოქალაქეზე დამოკიდებული იმ შემთხვევაში, თუ მოქალაქე სურს სწავლა გააგრძელოს უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, მაშინ ამ შემთხვევაში ვალდებულია, რომ მან დაამთავროს 12 კლასი, ანუ სამივე საფეხური დაფაროს და მიიღოს ატესტატის სრული ზოგადი განათლების დამადასტურებელი. მოქალაქეებისათვის სავალდებულო ითვლება დაწყებითი და არა საშუალო, არამედ საბაზო. საშუალოს მაგივრად აქ უნდა იყოს საბაზო განათლება. ნახეთ, აი ამ ერთ ტექსტში, უფლებებში, ჩვენი რამდენიმე ვებინარის საკითხები დაგვჭირდა. ეს იყო მდგრადი განვითარება, ეს იყო არჩევნების საკითხები, პრეზიდენტის დანიშნვის საკითხები, მათ შორის და რა თქმა უნდა უფლებები და თავისუფლებები, რასაც დღეს ვსაუბრობდი. და ბოლო ნაწილი საქართველოს ტერიტორიაზე ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვას ზედამხედველობას უწევს საქართველოს ნაფიცსიმსაჯული, რომელსაც 5 წლის ვადით ირჩევს საქართველოს პარლამენტი. ნაფიცსიმსაჯული, ჩვენ მე ვახსენე, როგორც სასამართლოზე, როგორც ხელისუფლების დანაწილებას სისტემაზე ვსაუბრობდი და სასამართლოზე, როგორც ვსაუბრობდი, გვახსენე ნაფიცსიმსაჯულები. თუმცა ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვას ზედამხედველობას ნამდვილად არ უწევს ნაფიცსიმსაჯული. გავიხსენოთ ნაფიცსიმსაჯულის მოვალეობა, ის სასამართლოსთან არის დაკავშირებული და არა საქართველოს ტერიტორიაზე ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაცვის ზედამხედველობასთან. უფლებათა და ადამიანის უფლებებზე თავისუფლებებს ზედამხედველობას უწევს და აკონტროლებს, ესე რომ ვთქვა, საქართველოს ტერიტორიაზე სახალხო დამცველის აპარატი. ნაფიცსიმსაჯულის ნაცვლად აქ უნდა იყოს სახალხო დამცველი, რომელსაც 5 წლის ვადით ირჩევს საქართველოს პარლამენტი. აი ჩვენ უკვე ვიპოვეთ 11 შეცდომა და მე ესეთი ცხრილი სახით მოგიმზადეთ უკვე შეცდომები, თუ რა იყო შეცდომა და რა უნდა ყოფილიყო მის ნაცვლად და ჩვენ რომ ახლა ყოფილიყავით 60-ზე, ნამდვილად მივიღებდით სწორად 11 ქულას. იმედი მაქვს, რომ ეს სავარჯიშო დაგვეხმარება თეორიული მასალის გააზრებაში და გაგებაში და დამახსოვრებაშიც, რასაც მე დღეს და წინა ვებინარებზე ვსაუბრობდი. თუმცა სანამ შევაჯამებ დღევანდელ ვებინარს, კიდევ ერთი დავალება შეგვიძლია გავაკეთოთ, ეს არის შესაბამისობის დადგენა. კიდევ ესეთი ტიპის პირველ სვეტში ჩვენ ცხრილში დასახელებული არის ადამიანის უფლებები, ხოლო მეორე სვეტში მოცემული არის ადამიანის უფლებათა თაობები, რომელზეც მე ვსაუბრობდი, ანუ განვითარების ძირითადი ეტაპები, რომლებიც მოხსენებულია უფლებათა თაობებად. და ეს პირველი, მეორე და მესამე თაობები მე შეგახსენებთ, რომ პირველი ადამიანის უფლებათა პირველ თაობას მიეკუთვნება სამოქალაქო და პოლიტიკური უფლებები, მეორე თაობას მიეკუთვნება სოციალურ-ეკონომიკურ კულტურული უფლებები, ხოლო მესამე თაობას მიეკუთვნება კოლექტიური უფლებები შეხსენების სახით, რომელიც უფრო ადვილად გაგვიადვილებს, ასე ვთქვით, გაგვიმარტივებს ამ დავალების შესრულებას. შრომის უფლება ნამდვილად არის
ეკონომიკური უფლება, სოციო-ეკონომიკური უფლება შესაბამისად ეს უნდა იყოს ნამდვილად მეორე თაობის უფლება. ანუ ნახეთ, იმისათვის რომ დავუკავშიროთ ესე დაზეპირება რა, რომელი უფლება, რომელი თაობას მიეკუთვნება, ცოტა რთული, ამიტომ ჩვენ დამახსოვრებული უნდა გქონდეს აქ აუცილებლად თუ რომელი თაობა რა უფლებას მოიაზრებს თავის თავში, ხო? და თუ ეს გვექნება დამახსოვრებული და გვეცოდინება, შესაბამისად ძალიან მარტივად მიუსადაგებთ მათ უფლებებს. ამ შემთხვევაში შრომის უფლება, ეს არის სოციო-ეკონომიკური უფლება და მე ვიცი, რომ სოციო-ეკონომიკური უფლება არის მეორე თაობის უფლება და მარტივად უკავშირებ ა პასუხს მეორე ვარიანტს. ბ ერის თვითგამორკვევის უფლება. ეს ნამდვილად არის კოლექტიური უფლება, ანუ ეს არის მესამე თაობის უფლება. სიცოცხლის უფლება. ეს ნამდვილად არის სამოქალაქო პირადი უფლება, სამოქალაქო და პოლიტიკური უფლება, ესა რომ თქვა და ანუ მიეკუთვნება პირველი თაობის უფლებებს. განათლების უფლება. ეს არის კულტურული უფლება, ანუ ეს არის სოციო-ეკონომიკური კულტურული უფლება, რომელიც მიეკუთვნება მეორე თაობის უფლებებს. ჯანსაღის გარემოს უფლება. ესეც არის კოლექტიური უფლება, შესაბამისად მე ვიცი, რომ კოლექტიური უფლება ეს არის მესამე თაობის უფლება და ვუკავშირებ ე პასუხს ჯანსაღი გარემოს უფლებას მესამე თაობის უფლებებს. და ბოლო ვარიანტი ეს არის სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობის უფლება, ეს ნამდვილად არის პოლიტიკური უფლება. თანხმდებით და თუ გავიხსენებთ, რომ პოლიტიკური უფლება ეს არის პირველი თაობის უფლება, სამოქალაქო პოლიტიკური უფლებები, ძალიან მარტივად დაუკავშირებთ აი ამ პასუხს პირველ თაობას, პირველ პასუხს, ანუ სახელმწიფოს მართვაში მონაწილეობის უფლება, ეს არის პირველი თაობის უფლებები და თუ ჩვენ ესე იგი ვიცით თუ რა უფლება, რომელი უფლება, რომელ თაობას მიეკუთვნება, განვითარების რომელ ეტაპთან არის დაკავშირებული, ამ შემდეგ უფრო მარტივი ხდება უფლებათა თაობებთან დაკავშირება რაღაც კონკრეტული უფლების. მე შეგახსენებთ იმ სავარჯიშოებს, რასაც ჩვენ განვიხილავთ ვებინარის სვლელობისას. აბსოლუტურად ყველა სავარჯიშო ამოღებული არის ერთიანი ეროვნული გამოცდების გასული წლების ტესტებიდან სამოქალაქო განათლებაში, რომლებიც მე ვფიქრობ და მიმეჩნია, რომ დაგეხმარებათ თეორიული მასალის ათვისებაში. მე მოკლედ შევაჯამებ ჩვენს დღევანდელ ვებინარს. ძირითადად ჩვენი ამოსავალი წერტილი, ესე რომ ვთქვათ, იყო ადამიანის უფლებები, ვისაუბრე ადამიანის უფლებებზე და თავისუფლებების საფუძველზე, თუ საიდან იღებს და როგორ საიდან მოდის, ასე რომ ვთქვა, ადამიანის უფლებები და თავისუფლებები საიდან გავრცელდა, რატომ. ამასთანავე შევეხე, რა თქმა უნდა, მის ძირითად ისტორიულ ეტაპებს, განვითარების ძირითად საფეხურებს და ვახსენე აქ ინგლისის სამეფო, ორი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, ჰაბეას კორპუს აქტი, უფლებათა ბილი და მანამდე ეს არის ვთქვათ მაგნა ქარტა და საქართველოსაც შევხედე ძალიან მოკლედ, თუმცა საქართველოს კონსტიტუციონალიზმზე ჩვენ წინა ვებინარებზე გვაქვს ძალიან ბევრი ნასაუბრები, ამიტომ დღეს ძალიან მოკლედ შევხედე. ვახსენე ამერიკის შეერთებული შტატების დამოუკიდებლობის დეკლარაცია. რა თქმა უნდა, შევახე ადამიანის უფლებების და თავისუფლებების არსს და ბოლოს ვისაუბრე უფლებებისა და თავისუფლების კლასიფიკაციაზე. აქ მე ვისაუბრე ძირითად კლასიფიკაციაზე, თუ რაც გავრცელებული არის ჩვენს თანამედროვე სამყაროში. თუმცა ისე თქვი, რომ კლასიფიკაცია ნაკლებად გამოიყენება და დღეს ძირითადად ყურადღება მიქცეულია სამ ძირითად ფაქტორზე, ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა სამ ძირითად ფაქტორზე. ეს არის საყოველთაობა, განუყოფლობა და ურთიერთდამოკიდებულება. რა თქმა უნდა, ვისაუბრე, რამდენიმე კლასიფიკაცია არსებობს, ხო? როგორც უკვე ვთქვი, ეს იყო ბუნებით და კანონით მინიჭებული უფლებები, აბსოლუტური და შეზღუდული. ასევე ვისაუბრე ადამიანის უფლებათა თაობებზე, რომლებიც განვითარების ეტაპებთან არის პირდაპირ დაკავშირებული და
ძალიან ბევრი სავარჯიშოთ და სხვა მაგალითი მაფიქრობ რომ უფრო მარტივი უკვე მარტივი უნდა იყოს გარჩევა თუ რომელი უფლება რომელ თაობას მიეკუთვნება ესა რომ თქვათ სულ ეს იყო და ეს თემები იყო რასაც მე დღეს მინდოდა თქვენთან საუბარი ადამიანის უფლებათა და თავისუფლებათა დაკავებთან დაკავშირებით რაც შეეხება ადამიანის უფლებათა დაცვის მექანიზმებს და ოფიციალურ აქტებს და დოკუმენტებს თუ რომლებითაც გათვალისწინებული ადამიანის უფლებების დაცვა, აი ამ დაცვის მექანიზმებზე ჩვენ საუბარი გვექნება შემდეგ ვებინარზე, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. მე დღეს ამ თემებით უნდა დაგემშვიდობოთ. იმედი მაქვს, რომ გარკვეულ წვლილს შევიტანთ თქვენს წარმატებაში. და ვიქნები თანამონაწილე თქვენი აი ამ წარმატების. რა თქმა უნდა, გისურვებთ წარმატებებს. ნახვამდის.